მთელი ცხოვრება კამერის უკან ვიდექი და ობიექტივისტინ სხვებს ვიღებდი და ისა ეხლა მე რომ მიწევს ობიექტივისტინ მდგომა ჩემთვის ძალიან მიუჩვეველი ამბავია გუდა გუდა თავლის გუნდა მე თამაშობ ვისაც უნდა ოპერატორებს პირველ რიგში უყურებ ხოლმე, როცა შეხვედრები და რამეა. მხოლოდ ოპერატორებს ვაქცე უყურადღებას. მართალია, რეჟისორი ეხლა პირველი პირია კინოფილმის გადაღებაში, მაგრამ ყოველთვის შეუბლებოდი ყველა რეჟისორს. თქვენ მეორე ხართ. იმიტომ რომ კინო დაიწყო ოპერატორმა. მე გახლავართ ვიოლეტა ქაროსანიძე. კინოოპერატორი ყოფილი 80 წლის, კინოსტუდია ქართული ფილმის 60 წლის სტაჟიანი თანამშრომელი. ჩემზე ხშირად წერენ პირველი ქალი ოპერატორი, ქართველი კინოოპერატორი. Su kalas ve ubnibi ağır var bir veli. Çemem de aseti profesyoneli gik damtare buli kine sakasıro kinematografis institut damtare buli iko kalbatoni Aleksandra Şura Parezişvili. Skola ise davam tavrı mult filmi rayiko namdula tarvitsodi. Çidmeti çılıdan nivedi კინოსტუდია ქართულ ფილმში ვიმუშავე 60 წელი და მე გავედი პენსიაზე. ეხლა გახლავართ პენსიონერი. 150 ფილმზე ვიმუშავე, მაგრამ გადაღებით როგორც დამოუკიდებელი კინოოპერატორი და მდგმელი 120 ფილმი მაქვს გადაღებული. ფილმის გადაღება საერთოდ 9 თვე უნდოდა. ადამიანის დაბადებასა. 9 თვის განმავლობაში მიდიოდა მუშაობა, უამრავი ნახატი, უამრავი ხატრები. როგორც დედა შვილებს რაღაცა ვერ გამოარჩევს სიყვარულით, დასაკვირველია იყო ზოგი უფრო რთული ფილმი და იყო შედარებით იოლად გადასაღები ფილმი. მაგრამ აი ასე გამორჩევით, რომ ერთი უფრო მიყვარდეს, მეორე ნაკლებად არა. ყველა ნამდვილად მიყვარდა, მაგრამ გამართლებით ნამდვილად გამიმართლა გუნდა ვუნდამ. მე წინათ მოვალ. თავიდან ესკიზი რომ გააკეთეს გადა მოსამზადებელ პერიოდში გოგი რეჟისორმა და მთავარმა მხატვარმა ეს ტიპაჟი შეიმუშავეს. ეს არის ორიგინალი ტიპაჟი, რომლის მიხედვითაც მე სამუშაო პროცესში აი ასეთი სახე მიიღო. აი ეს გუნდა გუნდა გადაღების მხრივ ყველაზე მწარედ ვიხსენებ. მიუხედავად ყველაფრისა, ყველაზე უკეთესი გამოვიდა ეს ფილმი. კინოსტუდიასთან არის არა მარტო ჩემი სამსახური, არამედ ჩემი პირადი ცხოვრებაც დაკავშირებული. რაც მთავარია და რაც ეღნარო თქვი, ეს იყო ჩემი მეუღლე გიორგი გოგი კასრაძე, რომელთანაც ძალიან შეთანხმებულად მუშაობდით მთელი ცხოვრება. ჩემი პროფესია ნამდვილად საინტერესო პროფესიაა და მე ნამდვილად ბედნიერი ვიყავი და ვარ დღემდე. ადამიანურად სახლშიც მეხმარებოდა ჩემი პროფესია, ისეთი რთულიც არის, მაგრამ ამავე დროს ძალიან საინტერესო იყო.